Netflix Netflix's in the legendary cartel, which is a company of Suchi, Sakmeheba, mini serial, Blazieris Gambits, Romelits, Eter Tepizochis, Nunagaprindashulis, Ariel, Bishesarebaris, Arestorits, Nobebi. Bakor Mutsadze Mushaops, Temazedaka, Shemogurta, Pirater, Shivako Gismet. Აღნიშნული სარჩელი, რომელიც კალიფორნიის შტატის სასამართლოში შევიდა, შედგება ორი ნაწილისგან. Პირველი ნაწილი სარჩელის ეხება Netflix-ის მინისერიალ ლაზიერის გამბიტის ბოლო სერიაში აღნიშნულ ფაქტს, სადაც საუბარი არის, რომ ნონა გაფრინდაშვილი არის ჩემპიონი, ერთ-ერთი წარმატებული მოჭადრაკე, თუმცა მას ამდრომდე მამაკაცებთან არ უთამაშია ჭადრაკი. Გეტყვით, რომ ფილმის ეპიზოდი ვითარდება 1968 წელს და სწორედ ამ წელს უკვე ნონა გაფრინდაშვილს დაახლოებით 50-მდე მამაკაცთან ჰქონდა ნათამაშები ჭადრაკი და ბევრ მათგანთან მიღწეული ჰქონდა გამარჯვებაც. Როგორც სარჩელში არის აღნიშნული, ეს ფაქტი Netflix-მა სავარაუდოდ იცოდა და მან განზრახი ცრუა, რომ უფრო მეტი დრამატულობა შეეტანა ფილმში და ეჩვენებირა, რომ ფილმში მოყვანილი გმირი იქნება პირველი ქალი, რომელმაც მიაღწია იმას, რაც აქამდე არავის არ გაუკეთებია, მათ შორის არც ნონა გაფრინდაშვილს, თუმცა როგორც უკვე გითხარით, 1968 წლამდე უკვე ნონა გაფრინდაშვილს 50-ზე მეტ მამაკაცთან ჰქონდა ნათამაშები ჭადრაკი და წარმატებებიც ჰქონდა მიღწეული. Რაც შეეხება სარჩელის მეორე ნაწილს, ამავე ეპიზოდის ამავე ნაწილში აღნიშნული არის ის, რომ ნონა გაფრინდაშვილი არის რუსი მოჭადრაკე, როგორც სარჩელში არის აღნიშნული, ეს იყო კიდევ ერთი დიდი შეურაცხყოფა ქართველი ლეგენდარული მოჭადრაკისთვის, რადგან ის არის, როგორც ვიცით, ქართველი მოჭადრაკე და განსაკუთრებით ეს შეურაცხყოფა მძიმე არის იმ პერიოდში, როცა ვიცით, რომ უკვე რამდენიმე 10 წლეულია რუსეთი ყოველდღიურ აგრესიას გამოხატავს საქართველოს მიმართ. აღნიშნულ საქმეზე, რომელიც კალიფორნიის შტატის სასამართლოში არის შეტანილი, მუშაობენ როგორც ქართველი, ასევე ამერიკელი იურისტები. როგორც ისინი ამბობენ, ნონა გაფრინდაშვილს მიადგა ზარალი და ამ ზარალის ანაზღაურებას ურებისთვის ითხოვენ 5 მილიონ ამერიკულ დოლარს. აღნიშნულ ფაქტზე უკვე დაიწერა მსოფლიო სხვადასხვა მედიაში და მათ შორის ერთ-ერთი პირველი, რომელმაც ცრელი სტატია მიუძღვნა ნონა გაფრინდაშვილის სარჩელს, იყო ამერიკული პრესტიჟული გამოცემა New York Times-ი. 1963 წელს ნონა გაფრინდაშვილს ნათამაშები აქვს 22 წლის ასაკში, ნათამაშები აქვს ჰასტინგის საერთაშორისო საჭადრაკო ოლიმპიადაზე, სადაც მხოლოდ მამაკაცები მონაწილეობენ და საკვალიფიკაციო ეტაპზე აქ პირველი ადგილი აღებული. ეს საქმე არ არის ახალი დაწყებული, ჩვენ 8 თვე ამ საქმეზე მუშაობთ ამერიკელ პარტნიორებთან ერთად. ამ ხნის განმავლობაში ჰქონდა არაერთი კომუნიკაცია Netflix-თან, შევთავაზეთ მას, რომ მოეხადა ბოდიში, ან გამოესწორებინა რამენაირად ეს შეგნებულად გავრცელებული დეზინფორმაცია, დეფამაციური ინფორმაცია, მაგრამ სამწუხაროდ უარი გაგვიცხადეს. Netflix-მა უკვე რამდენიმე პასუხი გასცა მოსარჩელე მხარეს. Როგორც ისინი აღნიშნავენ, პატივს სცემენ ნონა გაფრინდაშვილს, პატივს სცემენ მის კარიერულ წარმატებას, თუმცა აღნიშნული სარჩელი არის უსაფუძვლო. გეტყვით, რომ ქართველი ლეგენდარული მოჭადრაკე არის მსოფლიოს 5-გზის და მსოფლიოს საჭადრაკო ოლიმპიადის 11-გზის გამარჯვებული. მადლობა ვაკო, ვაკო ორმოცაძე საუბრობდა ღია ეთერში.